ხო საჭირო სამი გოლი ავიღეთ პირველ ტაიმში გავიტანეთ ორი გოლი და გქონდა რეალურად კიდე ბურთის გატანის საშუალება მეორე ტაიმში უფრო შევეცადეთ რომ თამაში დაგველაგებია და დაგვეწყნარებია მივეცეთ უპირატესობა იმათ ნახევარზე მოწინააღმდეგეს მეორე ტაიმში კლიმატ ფიქრობდი რომ ბურთის კონტროლი შეგვენარჩუნებია ისე რომ თამაშით ყმაყოფილი ვარ ზოგი საერთოდ პირველად გამოვიდა დინამოს მინდორზე ნერვიულობდნენ ბიჭები Ну, первый тайм ещё ორი უხეშ შეცდომა დაუშვით უკან და სამწუხაროდ წინ ვერაფერი ვერ მოახერხეთ.